არასამთავრობას კონსტიტუციის დარღვევაში ადანაშაულებენ არასამთავრობო ორგანიზაციები კანონთან შეუსაბამოს უწოდებენ მოსახლეობის დაჯარიმებას საჯარო სივრცეში პირბადის გარეშე სიარულის გამო. მიუხედავად პოლიციის მკაცრი კონტროლისა და უკვე გამოწერილი ათასობით ჯარიმის ამ დრომდე კანონში მსგავსი ჩანაწერის შესაბამისი ჩანაწერი არ იძებნება. თავრობაში განმარტავენ, რომ საკითხს მინისტრის ბრძანება არეგულირებს, იურისტები კი საკონსტიტუციო სასამართლოში უკანონო ჯარიმების გასაჩივრებისთვის ემზადებიან. საკითხის გარკვევით დაინტერესებულ ჟურნალისტებს დღეს მაიაც ქიტიშუმა ურჩია იურიდიულ კაზუისტიკას შეეშვან. დამემკვიდრე რომ განყოფილებაში წამიყვანდნენ და რაღაც დამაკავებდნენ, ანუ უბრალოდ იმის გამო რომ მათ თხოვე ფურცელზე ეჩვენებინათ თუ სად ეწერა ის რის გამოც მაჯარიმებდნენ. ლევან ჯგერენაიას პოლიცია მაშინ დაემუქრა, რა ზღია სივრცეში პირბადის გამოუყენებლობის გამო გააჩერეს და ჯარიმა გამოუწერეს. მან პოლიციას რამდენჯერმე მოსთხოვა იმ უხლის დასახელება, რომლის საფუძველზეც ოქმი გამოიწერა, თუმცა უშედეგოდ. პოლიციას პასუხი არ ჰქონდა. ის ჯარიმის გადახდას არაპირებს და მიაჩნია, რომ უკანონობის მსხვერპლია. მოვდიოდი ოფისში მარტო, სადაც არის ამ მაღაზიიდან ოფისამდე დაახლოებით 100 მეტრი. და დამხვდა კრიმინალურმა პოლიციამ მომიყენა მანქანა, აი კრიმინალებს რო უჩერებენ, იჭერენ, აქ სპეცოპერაციას უტარებენ, ეგრე მომივარდა ორი კრიმინალური პოლიციის თანამშრომელი. ქვეყანაში სასამართლოს არ არსებობა, მოგვიყვანა ამ მდგომარეობამდე, რომ პოლიციელები თავს უფლებას აძლევენ, რომ ამდენი გაუბედონ ადამიანს, რომელიც არაფერს არ აშავებს. ლევან ჯგერენაია ერთადერთი არ არის, რომელიც 4 ნოემბრიდან დღემდე ღია სივრცეში პირბადის არქონის გამო დააჯარიმეს. ხოლო ბოლო 24 საათში ასეთი ჯარიმა 9 ასპირს გამოუწერეს. უწყება ჯარიმას იმ უხლის საფუძველზე წერს, რომელიც ღია სივრცეში პირბადის დარებას არ გრძალავს და მხოლოდ დახურულ სივრცეზე ვრცელდება. ამ ხარვეზის გამოსასწორებლად მთავრობამ პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივა მხოლოდ ახლა დაარეგისტრირა. დამტკიცების შემთხვევაში კანონში ოფიციალურად ჩაიწერება, რომ ღია სივრცეში პირბადის გარეშე ყოფნისას 20 ლარით დაჯარიმდებით. იქამდე კი იურისტების შეფასებით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დაწერილი ათასობით ჯარიმა უკანონოა. მართალია მე მაქვს ვალდებულება რომ ვატარო ღია სივრცეში პირბადე, თუმცა ჯარიმას ამასთან დაკავშირებით სამართალდარღვევათა კოდექსი არ ითვალისწინებს. აქ არის სწორედ მთელი პრობლემა. სამინისტროში ბრალდებებს უარყოფენ. უწყებიდან ფორმულას წერილობით განუმარტეს, რომ გადაწყვეტილებას პრემიერის ბრძანების საფუძველზე იღებენ. ნორმატიული აქტების შესახებ საქართველოს კანონის მე-12 მუხლის მეორე ნაწილის შესაბამისად საქართველოს მთავრობა დადგენილებას იღებს იმ შემთხვევაშიც, თუ შესაბამისი საკითხი მოწესრიგებული არ არის საქართველოს საკანონმდებლო აქტით და მისი მიღება გამოწვეულია გადაუდებელი აუცილებლობით. ის რითაც შინაგან საქმეთა სამინისტრო თავსიმართლებს პრობლემურია საქართველოს დემოკრატიული ინიციატივისთვის. ორგანიზაციაში არ გამორიცხავენ, რომ საკითხს საკონსტიტუციო სასამართლოში წაიღებენ. მათთვის შეზღუდვები ადამიანის უფლებების, შესაბამისად კონსტიტუციის უხეში დარღვევაა. ღია სივრცეში პირბადის წესის სტარების აკრძალვა ერთ-ერთი მაგალითია იმისა, თუ რატომ არ შეიძლება საქართველოს მთავრობას ასეთი ფართო დელეგირების უფლება მოცილება გადავცეთ და ამით თქვათ მას მივანიჭოთ ძალიან განუსაზღვრელი ძალაუფლება ჩაერიოს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ჯარიმების უკანონობაზე პირველად რადიო თავისუფლებამ დაწერა. ამის შემდეგ მინისტრები როგორ ჩანს მოემზადნენ და პასუხები იქამდე გაგვცეს, სანამ კითხვას დავასრულებდით. მათ შორის იყო მაიაც კიტიშვილიც. მედიაც ჩვენი მოქალაქეებიც, არასამთავრობო ორგანიზაციებიც და ყველანი საქართველოს ტერიტორიაში ტერიტორიაზე მცხოვრები ნებისმიერი მოქალაქე უნდა იყოს დაინტერესებული არა მთავრობის დადგენილებაში ან კანონში ხარვეზების ძიებით, არამედ იმით, რომ პირბადე ატაროს უკლებრივ ყველა მოქალაქე. კანონპროექტი, რომელმაც ხარვეზი უნდა გამოასწოროს ერთპარტიულ პარლამენტს, ჯერ არ განუხილავს. უცნობია ჯარიმების სრული სტატისტიკაც. ამისთვის შინაგან საქმეთა სამინისტრომ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა გვერდშია. იქამდე კი იურისტები ყველა დაჯარიმებულს კანონდარღვევის ოქმების სასამართლოში გასაჩივრებისკენ მოუწოდებენ.